საზრაპოთ მოსახდენი მოხდა, არ უნდა მოხდარიო. შეცდომებს და ყველა პასუხი უნდა აღდგას, ყველა. მე ცოტა ნაკლები მომიწევს ამ პასუხს, ეხა შეიძლება მეტი ის პასუხს არ ეცადოს გეულოქ ის ცოტა მეტი. მაგრამ დღეს რაღაც მოხდა. ცუდი უბედურება მოხდა, ხო? ხო არ დაგავაჩერო საქართველოს ცხოვრება, ხო არ დავიკრიბო გულკეთე ხელი, რაღაც ზუიადი არ არის აღარ საქართველოს, ხო? რაღაც სიგუა თუ სიგუა არ იქნება საქართველოს არ იქნება, მაგას ხოლმე ჩავატარო სასწრაფო განჩევრები და არჩევნებმა მე უნდა დანიშნო საგაუმჯობელი კომისია, რომელიც გამოიწვიებს ყველა ამას, რაც მოხდა და აგებირებს ყველას პასუხს, დასაჭერი დაიჭიროს.